მიმს თვითონ კაცი ქმნის და არა მიმი კაცსაო, გაგიგიათ? ჭამა და მიმები! ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და კიდევ ერთი ეპიზოდი ჭამა და მიმების, დიახ. დილა არის ადრიანი, მეთქი ცოტა ისეთი იქნება ეხლა რო ჩავწერო ჭამა და მიმები, მეთქი არ მავნოს, მაგრამ ვის რაში აინტერესებს, მშია. დღეს სტუმრად გვყავს მეფე სლენდერა ბურგერის ვიოპერი, საკმაოდ კარგი ზომის. კაი სუნიცა აქვს და რა თქმა უნდა შეუძლებელია ფრის გარეშე. მე მგონი წვენიც მოყოლეს, მაგრამ დამრჩა. წყალს მივაყოლებ. როგორც ვნახე, საკმაოდ ბევრი მიმი დაგროვდა, შესაბამისად, გადავხედოთ, ვნახოთ რა შემოგთავაზეს ჩვენმა მიმერსონებმა. მოვიმარჯვეთ ბურგერი, მოვიმარჯვეთ სნეკი და შევესიოთ! მაგრამ მშია. <laughs> იმენა მაგრამ მშია. იმენა მაგრა გამოიყურება. როდესაც ახალი ფეხსაცმელები იყიდე, მაგრამ სკოლაში ჩაიცვი. ყველას გამოგვივლია ძმაო ეგ. დაიწყება ფეხებზე დაბიჯება, იქ გარტყმები, გამორტყმები და მეორე დღეს ასეთ მდგომარეობაშია. ვიღაც რამდენად ჯიუტი ხარ და ამ დროს მე. ესე ძალიან ჯიუტი არასდროს არ ყოფილვარ მე. მხოლოდ ჩემ თავს ვაჯიუტები, როცა მეუბნება ჯანსაღად იკვებეო. POV ყველა კობრა კაის ყურების შემდეგ. მე არ ვუყურებდი კობრა კაის, ჩემი ძმა უყურებდა, მაგრამ დამთავრდებოდა თუ არა ეპიზოდი, დაიწყებდა ხოლმე მაშინ ვარჯიშს, მაშინ დაიწყებდა ხელების ქნევას, მანამდე კი არ გახსენდებოდა. ჯეკი ჩანის ნებისმიერი ფილმის ყურების მერე სულ ეგრე ვიყავი მე. POV ძმაკაცის დაბადების დღეზე. ძმაკაცის დაბადების დღეზე ბჭადი ასწორებს. დაქალი რამდენად ბოროტი ხარ? მე არც ისე. კი კაცო, რა ბოროტი, რის ბოროტი? ეს ანგელოზი უფრთო. არავინ და დემენტორებიო. <laughs> Nice მიმი. და აქ უკან ჰარი პოტერი უნდა ეწეროს, ჰარი რა. ბრავო, nice მიმი. არავინ კოღოების ზაფხულში. დაიწყება ახლა ისევ შემოსევა. 911, what is your emergency? I hear shots! Okay, ma'am, calm down. What kind of shots? <laughs> იასნა ოპელის ახალი მოდელები, ტო? ისე ახალი ოპელები მართლა მაგარ ვიძია. აუ, ეს სიმღერა კიდე TikTok-ზე გატრენდებულია იმის დე, ყოველ წამს მაგას მიგდებს. ვისკი, კოლა, ტეკილა, ტა და დაირა ტა ტა ტა. ეი, ვიღაცამ სლენდონალდსი გახსნა. გახსნა კი არა, მენიუ შექმნეს სლენდონალდსის. ნახე, სლენდონალდ, გამოიძახეთ გლოვოთი. სლეოლა. სლეოლა. ცოტა ცუდად ჟღერს, მაგრამ არა უშავს. ანუ სლენდერ კოლა რა. სლენ ქათამი, სლენ მაკი, სლენ ურმა და სრი, ფრის მაგრად სრი იქნება. სასწორებს ნაის. დაალაიქეთ და გამოიწერეთ, ბაზარი არაა. სანდრო 10 წლის? რა კაი ჩანახატებს აკეთებ. ბრავო სანდრო. იმენა ნაის. ესე იგი მოწევა აკრძალულია და ძაღლები და მწეველი ძაღლები ხო ვაფშე. Snoop Dogg-ი. Nice. ოპა, ყინული, უეჭველი აიღე დააგდე, აიღე დააგდე. ისე რომ არ გაგიტყდეს ჯერ არ გაგიტყდეს. ჯერ არ გაგიტყდეს. ეგ არის. დავაი, მიდი, შენია. აღარ მევასებით. ვერ გიტანთ, დამალებით თავი, ვსო. აღარ გელაპარაკებით. აუ, რა ცუდი მიმია ჩემი. Pro gamer 6000 kills და one death. აუ. <laughs> შანსი არა. ეი, ლოლა გაეძრო. რა ბრახუნობს? Nice template. Template-ის იდეალური გამოყენება. ამას ქვია ერთი მაკბეჩინე. წესი ნომერი 1, არავის აკბეჩინოთ. აუ, ბაზარი არა. როცა სტუმრად დარჩი და პირველმა შენ გაიღვიძე. ყოველთვის მე მეღვიძებოდა ყველაზე ადრე, ანუ დიდი ხანი ვერ მძინავს ფიზიკურად. დილის 5 საათზე რომ დავიზინო, ხო 9 საათზე ეგრევე თვალები გახელილი მექნება. ჭოტივით მარტო დავდიოდი დილით. დამიწერეთ კომენტარებში რამდენი ხართ ჩემნაირად. აგი რა არის? ღადაო? შანსი არაა. CMD-ი შეგიძლია რიკროლი გააკეთო? უნდა ვცადო, შანსი არა, უნდა ვცადო. დავაი ვტესტავთ. ესე იგი, CMD, კომანდა იყო curl, არ გამოვიდა. შეიძლება რამეს არასწორად ვაკეთებ, სხვა უნდა შევიდე, რა ქვია, ადმინისტრატორით. ეს კომანდა არ მუშაობს. მაგრამ სხვა ვიპოვე მგონი. ASCII live /rik. აა, გამოვიდა! <laughs> უბრალოდ რიკი უნდა დაწერო. ასწორებს. CMD-ი დავრიკროლდი, რა მაგარია. უბრალოდ ნელი კომპიუტერი ვისაც გაქვთ, არ ცადოთ ეს. <laughs> იგივე DOS შეტევა გამოვა. <laughs> როდესაც ტუტორიალს გამოტოვებ. <laughs> დაახლოებით მასეთი რაღაცაა. ჩემი ჭავჭავაძის ზედა როგორ მოგწონთ? ჩემ ძმას ავახიე. ავახიე რა, პატარა აქ უკვე და მე მომერგო კარგად. როდესაც მასწავლებელს დავალების მოცემა შეახსენე, ამ დროს კლასი. დიახ, მასეა. მაგ დღეს მაგარი დარხეული გაქვს. კიდევ ერთი უმშვენიელურესი ფანარტი. გისურვებ 1 მილიონსო. ძალიან დიდი მადლობა ჯიგარი ხარ. ჯემალა, აქ ყოფილხარ. სადა ხარ ჯემალა? დაგხატეს ჯემალ ხედავ? კარგია? თუ გეგმავს ჯემალ ხედავ? კარგია? ჰა, ბურგერისკენ ნუ იწევ ხა, ეს ჩემია. ზედმეტებში გადადიხარ, всё, გეყოფა. როცა საპირ ფარიშოში ქაღალდი გათავდა. დარწმუნებული ვარ ყველას კარგად ესმის ეს. ნეტავ რას დაამაგრა სპაიდერმენმა თავისი ქსელიო. ვიძია ბენს, ო ჩემი რა ცუდი იუმორია. მე ვაკეთებ ელექსირს ლიმონათებით. პატარობაში მარტო მე არ გამიკეთებია ეგეთი რაღაცა, მაგრამ რა რაჭკვიანურია. შეურია კოლა, პეფსი, სპრაიტი, ფანტა, ნეტა რა გამოვა. კუჭის ბომბა. სხვა ქალაქები ღამით და ზუგდიდი ღამით. ანუ ვაზისუბანი ღამით. სლენდერა, ჭამა და მიმები, რა თქმა უნდა. ყველაზე საუკეთესო სერიები მთელს YouTube-ზე. როდესაც ქუჩაში ნაპოლეონი დაიძახე. ეს ოჰაიოს ერთ-ერთი უბანია სხვათა შორის. ამბურგერებით გემრიელი ფანარტია ეს. ძალიან დიდი მადლობა. საღოლ ჩაგეთვალა. სადაურია ქუეითი თუ ის ასე მოძრაობს. გორელი, ირა გამოდი გიცანი. მეგობარი, წყნარად იყავი კამერებია, ამ დროს მე. მე სულ მასე ვიყავი. კამერები არა ის. POV სურათიდან ხმას ვერ გაიგებ, ამ დროს სურათი. მომინატრა ჩვენი dzმა. კაი დრო იყო. Došao sam da te ubijem. Eto dotle, opa, dotle je došlo. მაგარი TikTok-ი არის ეგეც. იმენა ყველაფერს უხდება ეგ საუნდი. ეს რა არის, ნაღდია? იარაღის განხილვა, თამაში? ხო არ ღადაობ. ჩავწეროთ? ვითამაშოთ? ყოფილა. ხო არ ღადაობ. აი. ნუ მოკლედ დამიწერეთ კომენტარებში გნებავთ თუ არა იხილოთ იარაღის განხილვა თამაში ჩვენს არხზე. სლენდერა არაა დაბალი, სხვები არიან მაღლები, change my mind. შეედავე ახლა კაცს, მასეა. ბურგერიც დავაყუმბარე. რაო, ჩემი 5 წლის ძმა ზუკაო. აბა ვნახოთ ზუკა რას შემგვთავაზებს. ინტროს მუსიკა, ბაზარი არა. რა საყვარელია. ძალიან ჯიგარია. მუა, გაიხარე. აი როგორ მიყვარს ეს ვიდეოებს რომ მიგზავნიენ, ნუ გიждები. მაგ დროს მართლა ვხვდები რომ ესე უაზროდ არ ვაკეთებ ამას, რასაც ვაკეთებ. მიხარია რომ ბავშვები მიყურებენ, ერთობიან, მოსწონთ ეს ვიდეოები და არა მარტო ბავშვები, ანუ ჩემ ხელა და ჩემზე დიდი ასაკის ხალხიც უყურებს თურმე ჩემ ვიდეოებს. ამ არხს ან მეორეს მანქანების კონტენტი რომ აქვს. ყველას კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა, ძალიან მიყვარხართ ყველა. ეს რა არის? ვიცი ვერ არის ეგრე როგორც უნდა იყოს, მაგრამ მაინც რა ვერ არის ეგრე როგორც უნდა იყოს, უმაგრესია, შეხედე რა მაგარი ნამუშევარია. ამით მე სტიკერს გავაკეთებდი და იმას ვიზავდი. მივაკრავდი სადმე. სლენდერა არის უბრალოდ ნუბის ლოგოთი, ვაფშე მაგარი არის. ეპიკ კროსოვერი. ასე რომ ვინმეს უყვარდე ამათ რო უყვართ ერთმანეთიო, რაღა მიჭირსო. ალბათ მე და ქეთის ვიდეო ედიტი არის? აა, საყვარლობა. მართალია ჩემი ქეთი ძალიან მიყვარს. მე და ჩემს 300 დოლარიან ტროიკას გვეგაზება რაღაცა AMG GT. Average BMW lover-ი არის ეგ. ისე მეც მაგარი დებილი ვარ, უყურებ კაი ხანი ამ ფოტოს და ვერ მოვწვი. ეხლა მივხვდი. Nice. მოდი ასე ვთქვათ, რომ მაშინ შევწყვეტ YouTube-ზე მოღვაწეობას, როცა აი ეს ტაშტი მთლიანად აივსება. ხო მაგარი ვთქვი. გოგოები არაფერი მაქვს რომ ჩავიცვამ ბიჭები. 2002, 2004, 2007 და 2022. ყველგან ერთი მაიკით იყო ტობი მოგვაერი. სლენდვიჩი. დარწმუნებული ვარ მაგარი გემრიელი იქნება. ოპა! Nice logo ფანარტი. Slender 8 pages რო არის, ეგეთ სტილში არის თან დახატული. ე კაცი. ჭამა და სლენდერა უეპიკესიო. დაეთრია პასკა, კანფეტები, ჩაი და ან ჩაია ან რუდი, მაგრამ პასკას რუდი არ უხდება, ასე რომ ჩაია. ბაკლით. ჩაუჯდა სლენდერას ვიდეო და განიტვირთა. მაგას არ ჯობია. ეს რა არის? საიდან მოგაფიქრდებათ ხოლმე ან ვინ მოძებნა ესენი, რატო იწვალა? ოპა, რა მაგარ სტილშია დახატული, ხო არ ღადაობ? 11-ის ხარ? 1 საათი დაგჭირდა? ეს რაღაცას მე ერთ ორ დღეშიც ვერ გავაკეთებ, ძალიან რომ მოვინდომო. საღოლ. აუ, ეს კიდე ეს ტიპი იმენა მაგრა არ მევასება, რანაირ სახეს იღებს. დაედიტებულია თუ იმენა ეგეთია, თუ ეგეთი გამოდის რომ რახან დაბალი ხარისხის ვიდეოა. ნუ ახე რა სიფათი აქვს? იმენა ჰორორიდან გამოქცეული არის. საქართველოში შეპარულა მიშა, გამოვიდა ბიძინა და თხრიშა. ძაღლ ძმაო, უნიჭიერესი ხარ. რატომ გაძარცვე ბანკი? პირველი მან დაიწყო, გამართლებულია. ყველაზე მაგარი არგუმენტი. ეს მართლა მასეა. სპაიდერმენი გაყვა, ხო არ ღანთაო. ეს ნამდვილი გმირია. Expecto Patronum და expensive petroleum. იმენა მართლა მასეა. აუ, ეს საიდან გამიძრეთ? ჩემი სივის ფოტოა, ვინ მოგცათ? ჩემი სივის ფოტო საიდან გააძრეთ? ასე არა, ვინ ამოჭრა, როგორ ამოჭრა, სად გაიჩიტა, სად გაჟონა? Think you need $100,000 to invest in real estate abroad? Not in Tbilisi. მოგცათ. ჩემი სივის ფოტო საიდან გააძრეთ? ასე არა, ვინ ამოჭრა, როგორ ამოჭრა, სად გაიჩიტა, სად გაჟონა? POV 13 წლის მე ქორწილში ვუხსნი დედაჩემს, რომ 8 ჭიქა ღვინო და ორი არაყი არაფერს მიზავს. ნუ რას უკაცრავად, მას არავითარი ზეგავლენა არ აქვს ჩემზე. მინდა ჩემი ცეკვა ნახო. ისეთ მაგარ ხოდზე ვარ ახლა, ასალ ხინკალსაც კი ჩავურტყავ. ნუ რას ასალ ხინკალსაც კი ჩავურტყავდი და ეს გახმოვანება, საღო? როცა შვიდჯერ აგიხსნეს, მაგრამ მაინც ვერ მივხვდი. დიახ, მასე ვარ მეც. ძალიან გაფანტული ვარ ყველაფერში. ინფორმაციის მიღება ჩემთვის არის ძალიან, ძალიან ძნელი. რაღაცის დამახსოვრება თუ მინდა, ანუ სკოლაში რო სწავლობდი, ისე მიჭირდა სწავლა, რომ რავი. რაღაცას ვკითხულობდი შვიდჯერ ერთი და იგივეს რომ დამემახსოვრებინა. ალბათ ADHD მჭირს, ხო? რაღაც სიმპტომები კი მაქვს. სლენდერა იგებს ჩინური გარღნის სუნს. ყოველთვის რაღაცას რო ვყიდულობ ახალს, უეჭველი უნდა ვუსუნო. ახალ წიგნს რო ვყიდულობდი სკოლაში. ყველა წიგნი დაყნოსილი მქონდა, მაგრამ მევასებოდა მაგის სუნი, რა ვქნა. ყველაფერი ახლის სუნი მევასება ძალიან. ოპა, 100,000 გამომწერიო, მიაწერა ეგრევე. ინსპექტ ელემენტი იცი ძმა, კაია. იქნება, ყველაფერი იქნება, სასტავ, მივდივართ უეჭველი, გამოიწერეთ ყველამ, გადააზიარეთ ვიდეოები. რაც შეიძლება მალე ავიდეთ 100,000 გამომწერზე. 100,000 გამომწერზე კი წვერს მთლიანად მოვიშორებ და ნახავთ თუ როგორი მახინჯი ვარ სინამდვილეში. როდესაც გაკვეთილების სწავლა გიჭირს და ცდილობ სასწაული მოახდინო, ბაზარი არა როგორ მესმის ამ ბავშვის. მას ტუალეტში მინდა და ყველა ბიჭი ჩვენც გვინდა. რიგ-რიგობით გადით. ბექას დანები სახლში. ხო, ანბოქსინგის დროს დანას არასდროს არა მაქვს სახლში. ასე რომ სახლის გასაღები ან მანქანის გასაღები იდეალური გამოსავალი. How to close the door. 1.5 მილიონი ნახვა აქვს. მეცაზე წარმომიდგენია ეგ 1.5 მილიონი ადამიანი. როცა ფულს გჩუქნიან და დედამ არ უნდაო. რას მიწყვეტ დედა შენ? იქნებ მინდა. ჩავიდე ჩიფსები ვიყიდო. POV ქართველების საზღვარგარეთ ჩასვლისთანავე. დატბორეს ყველაფერი როგორ შეიძლება ასე. ხო ჩავხტე მოვიპარო ერთი, ჰა? Dark humor, very dark. აა, ეს რა არის? გადააშენეთ, დაწვით ცეცხლში. ასეთ რაღაც აღარ გააკეთოთ. და რატომ აქვს ნახევრად წვერი? დედა, მატყუებ? არა. მაშინ თვალებში მიყურე და თუ გაგიცინე, ესე იგი მატყუებ. დედა ამ დროს. როცა გეუნებიან არ გაიცინო, ან როცა გეჩხუბებიან, მაშინ რატო გეცინება სულ? როგორც შეგხვედით, ეს არის 80k ვიდეო, 80k special, მიუხედავად იმისა, რომ ბოდიშით გადაბრუნა კამერა, ბოდიში რა. ვიცოდი რომ ვიღაცა გააკეთებდა ამას. Nice. ჩაგეთვალათ. ჩემი და იღებს ვიდეოსო. ქეთის TikTok-ი. ბაზარი არა, ამ დროს მე. POV დედამიწაზე მარტო 98000 ადამიანი ცხოვრობს. ამ დროს ბექა წვერი არ გაუპარსავს მაინც. დიახ. იმიტომ რომ 100,000-ზე ვერ ავედით. ჩემი გუნდი, მოდი ვითამაშოთ სერიოზულად და ამ დროს ჩემი გუნდი. აა როგორ მესმის თქვენი. ოპა, ტელევიზორზე აქვს ჩართული ჩემი ვიდეო. და როგორი საყვარელი ვიდეო? ძალიან ძალიან დიდი მადლობა. აჰა, აი რამდენი მიმი მოვკალით. მაგრამ რიკროლი ვერ მოვიშორე ჯერ რა, ნუღა ადასტურებთ ამ რიკროლებს. წამოვისეირნოთ და ამ დროს სეირნობა, მართლა მასეა ჩვენ შემთხვევაშიც. მაგარი გვეზარება ხოლმე მე და მანქანის დავდივართ. Roblox-ინ 1x4090. Nice. 6 წლის მე დედას ფულს თხოვ, ეს მეგამაინდის მიმი ყველაფერს რატო უხდება? ჭამე ყველაფერი რაც გინდა და თუ ვინმე მსუქანს დაგიძახებს, ისიც შეჭამეო. იდეალური რჩევა. რობოტი ადამიანს ჭკუაში ვერ აჯობებს. iPhone-ის გამო კრედიტი აიღე რა ჭკუაზე მელაპარაკები. Nice. Epic roast. მეგობარი მიწერს, ქეთინო პირველ დანახვისას რა იგრძენიო? სითბო, აალება, ნაპერწკალი. ანკარა წყარო. კარგად მოუხდა, nice. აი კიდევ ერთი Roblox-ი და 1x4090. მე 3 კილო ბრინჯი ამიწონეთ. ის პარკი გნებავთ? არა მომაყარეთ. Nice. POV ძმაკაცს წიგნი ათხოვე? რა იყო, შემოეჭამა? პლაზმურ ტელევიზორებზე ჩემი ვიდეოების ყურება ისაა, რა ქვია, ტრენდია? არაფერს მეშინია. რა ბლოკს არ არის? დაბლა ჩავიდეთ. 11 14 11 15. რა შე მოდი ესეთ ჩელენჯი შემოგთავაზებთ. ჩართეთ ჩემი ვიდეო, რაც შეიძლება დიდ ეკრანზე. და ახლა ვიღაცა რო გამოხტეს და ფილარმონიაზე გაგიყავს გაშვებული ჩემი ვიდეო ფილარმონიის მონიტორზე, სულ გავგიჟდები. მაგრამ მოდი ნახოთ, ვინ რას შემოგთავაზებს და გამარჯვებული შემდეგ მიმებში გამოვლინდება. მოდი ესე გავაკეთოთ, ხო? და დაიწყოს ჩელენჯი, ვინ უფრო დიდ მონიტორზე გაუშვებს სლენდერას ვიდეოს. ხო და კინაღამ დამავიწყდა სასტავ წინა ვიდეოში, როგორც შეგპირდით, წინა მიმების ეპიზოდში, წითელი ყურსასმენები სად არისო? აი ეს საცოდავი. <laughs> გახსოვთ? ერთ დროს წითელი იყო. ნახე რას დაემსგავსა. დრომ ძალიან ცუდად მოექცა. <laughs> სულ გადაცვეთილია. მაგრამ მაინც მუშაობს. აქ დასკოჩილით ვიყავი არა ჯერ. <laughs> აა და ეხლა HyperX-ით ვართ. ხო არ ღადაობ, რამდენი დრო გავიდა ამის მერე. ეს იქნება ჩემი სუვენირი. ამას არ გადავაგდებ. სამახსოვრო. დავალამინატებ და ჩარჩოში ჩავსვამ. მშობელთა კრებამდე და კრების მერე. ბაზარი არა. POV, როდესაც ნოტიფიკაცია მომივიდა მიმების ახალ ეპიზოდზე ამ დროს მე. რა თქმა უნდა, სნეკების კორიანტელი. დავაი, გადმოიგო ერთი ჩიფსი, მეორე, მეოთხე, მეჩვიდმეტე. ეგ არის. აი ესე უნდა მოემზადოთ ჩემი ვიდეოებისთვის. ნახე რამდენი რაღაცა დაუთრევია. წვენები რა იყო? ბაზარი არა, ნაის. როცა შენი და ძმა მიძუყნე, მიაგდე და ჩურჩულით გესმის ფრაზა მაინც არ მეთქინა. ბაზარი არა. აუ, რამდენს გაგიკეთებიათ ეგ პატარაობაში ხა გამოტყდით. არ გამოტოვო ბორჯღალოსნების ტესტ-მატჩები. საქართველოს რაგბის ნაკრების სპონსორია კროკო. აუ, რამდენს გაგიკეთებიათ ეგ პატარაობაში ხა გამოტყდით. რაო? ბექა აილენდიო? ფიჯიში? მართლა არსებობს ეგეთი რაღაცა? ნუ დავსერჩო. ყოფილა! ჩემი სახელობის კუნძულია! What? და ძალიან ლამაზია როგორც ჩანს. <laughs> შეგედე შენ? რა მაგარი ადგილია. ჩავფრინდეთ ერთხელ მანდ. ბექას კუნძული გაეზრო, ხო არ ღადაობ. ჩემთან ფლექსაობა გინდა? <laughs> ეს არა კექათი იყო. რა გინდა ეხლა მწვანე და პური მაგ ბურგერს ჯობია აშკარად. Con lo que me hace feliz, ¿eh? Esto de acá, sí, mira. აო, კაი რა. Por ahí. Y la vieja de allá. დროზე კუთხეში. <laughs> დროზე კუთხეში. ჩელენჯში კიდევ ერთი ის მონაწილეობს ტელევიზორი, ე? ყველა ტელევიზორში რატო უყურებ ჩემ ვიდეოებს მართლა? ნუ გეშინია გეთამაშება და ამ დროს რა, ეს გადაიჩვით პატრონებმა ნუ გეშინია. ლობიო პურთან ერთად, მშვენიერი. სლენდერი არ რეაქტებს თავისი სიცილის ვიდეოებს. მე ამ დროს ვეძებ სლენდერას, რომელსაც ახლა უყურებდი. აუ, აქ არც მე არ ვიცი რომელია ნამდვილი. ზღაპო სლენდონალდში, რა თქმა უნდა. რას შვება სლენდერა? რას გვაძალებს ჩვენ? რატო ჭადი და ყველი, აი რა არ მოგწონთ ოჯახურ საჭმელში? ან მე რა არ მომწონს? შემდეგი მიმების ეპიზოდი იქნება ბორშთან ერთად, რამე ეგეთთან ერთად. ბაზარი არაა. ხო და სამწუხაროდ დღევანდელი მიმების ეპიზოდიც მიუახლოვდა დასასრულს. ყველას დიდი მადლობა ვინც დაპოსტეთ მიმები შეგახსენებთ, რომ ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ დაპოსტოთ თქვენი გაკეთებული მიმი, შემდგომ შეიძლება დადასტურდეს და მოხვდეს ვიდეოშიც. ასე რომ ლინკი აღწერაშია. ასევე მადლობა დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორს, რომელიც არის Elite Mobi ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან, რომლის ტელეფონებსაც წლებია მეც ვიყენებ, ასე რომ საუკეთესო ამერიკული ხარისხი თუ გნებავთ ტელეფონებში, ლინკი აღწერაშია და შეგიძლიათ გადახვიდეთ მათ საიტზე, Facebook გვერდზე ან Instagram-ზე. ასე რომ იაქტიურეთ, ყველას გისურვებთ პოზიტიურ დღეს, მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.